Ирანს, ვიცით რომ ახალი პრეზიდენტი ყავს, ультраконсерваტორი Ибрахим Раиси. Аранаклеби და შესაძლოა ბევრად მნიშვნელოვანი პროცესები ყარაბაღის მეორე ომის შემდეგ კავკასიის რეგიონში შექმნილ ვითარებას უკავშირდება. Ახალი წესრიგის დამყარებას ცდილობს და ძალიან აქტიურია პრეზიდენტი ერდოღანი, რომელიც მიმდინარე კვირას შუშაში ჩავიდა და თურქეთის სამხედრო ბაზის მშენებლობა დაანონსა აზერბაიჯანში. Რას მოუტანს ერდოღანის კავკასიური ბალანსი საქართველოს და სად უნდა იპოვოს საკუთარი ადგილი თბილისმა? ანალიტიკოსების მოსაზრებები მართა არ დაშელია სიუჟეტში. Цекуа, რომლის геополитикури шинаарси Кавказийის რეგიონმა ჯერ ვერ გაიაზრა. Ყარაბაღის ომი 8 თვის წინ დასრულდა. Თურქეთმა საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ კავკასიაში რუსეთის დომინანტობა შეარყია. Პირველად რეგიონში, რომელსაც მოსკოვის საკუთარი გავლენის ტრადიციულ სფეროდ ან სულაც უკანა ეზოთ მიიჩნევდა. Შესაძლოა ნატოს წევრი სახელმწიფოს სამხედრო ბაზა განთავსდეს. Წარმოვიდგინოთ სიტუაცია, როდესაც აზერბაიჯანს თავს დაესხა ქვეყანა R. ამ სიტუაციაში აზერბაიჯანს უკვე აქვს ხოლგა თურქეთის და თურქეთს აქვს საკმაოდ დიდი გამოცდილება ხელწოდებული პროქსიომების ამ ქვეყნის R-ის საწინააღმდეგოდ, ამავდროულად თურქეთის ტერიტორიაზე თავდასხმა იმ ქვეყანა ერთს უკვე არ შეუძლია, იქედან გამომდინარე, რომ ნატოს მეხუთე პუნქტი ამოქმედდება. Ანუ პრინციპიალურად ახალი სქემა არის ურთიერთობების პოსტსაბჭოური ქვეყნისა და ნატოს წევრის. Анкара რეგიონში ასევე პოლიტიკური პლატფორმის შექმნის ინიციატივით გამოვიდა. Маши აზერბაიჯანი, საქართველო, რუსეთი, ირანი და სრულის სამებრ სომხეთი უნდა გაერთიანონ. Თუმცა ექვსთა პლატფორმა ამ ეტაპზე რთული წარმოსადგენია. Იმ პირობებში, როდესაც რუსეთს საქართველოს 20% ოკუპირებული აქვს. Ердоганმა ეს მისი ეს იდეა, ინიციატივა დაიწყო 2008 წელს, როგორც კი ციკლი საუბარი მოქმედი დასრულებული არისო, როცა თბილისში ჩამოვიდა ეს და რაღაც შეგვითახმა, მე მოსკოვში იყო და მე ბაქოში გააჟღერა აბსოლუტურად ასე პლატფორმა ერქვა, ექვსი სახელმწიფოს პლატფორმა. მაგრამ 2008 წელს ბუნებრივია საქართველოს მიმდინარე ხელისუფლებამ კაფიო უარი უთხრა, რომ შეუძლებელია რუსეთი იყოს ჩვენ ვიყოთ იქ, სადაც რუსეთია. ერდოღანი დაუბრუნდა ამ თემას. Кардашимна билликте тектифимизи яптык. Მე და ჩემი ძმა გამოვედით წინადადებით. Როგორი იყო ის? Მოდი შევქმნათ 6 ქვეყნის თანამშრომლობის პლატფორმა. Შევქმნათ სტაბილურობა რეგიონში. აქ არის საქართველო-რუსეთის მომენტი. ეს საკითხი საქართველოს პრემიერთან განვიხილე. მე უთხარი, ეს ის არაც ქართულ მხარეს აწყობს. მოდი გავაკეთოთ. ჩვენ გსურს, რომ თქვენ გადავახოთ სირთულეები რუსეთთან. მე უთხარი, ეს კარგი იქნება. რეგიონს მშვიდობა სჭირდება. Мзгавсир Чева премьер-ма Гарибашвилма стратегиули партнёрисган савараудат 2 ივნის Анкараში ოფიციალური ვიზიტით ყოფნისას მიიღო. Ра пасухи гасца Ердоганს საქართველოს მთავრობის მეთაურმა უცნობია. Сколько картос небо сорусвод унде арасанд организация, мага индена диди скандал იქნება ეს და ინდენად მიუღებელი картос საზოგადოებისათვის, რომ მე მგონი картос ოცნებაში არსებობს განცდა აი წითელი ხაზებით, რომ ამაზე ლაპარაკი შეუძლებელია, დაუშვებელია. Платформа 3+3 არის უფრო თეთრი ხმაური ერდოგანის. იქიდან გამომდინარე, რომ ერდოგანი თავის დღის წესრიგს დაწარმოებს ამ რეგიონში, ნახეთ, განაცხადა სამხედრო ბაზაზე და თქვა, ჩვენ დაველაპარაკებით აბაზე ვლადიმერ პუტინს. Სამხედრო ბაზა პოსაბჭოურ ქვეყანაში უკვე განაცხადა, რომ იქნება და მე ამბობ, რომ დაველაპარაკებით. Ну ეს ცოტა ტროლინგს გავს რა ბოდიში. იგივე 3+3 მე უფრო მაგონებს ტროლინგს და თეთრ ხმაურს. Რეგიონში შექმნილ ვითარებაში საქართველოს როლი ამ ეტაპზე შეერთებული შტატების დახმარებით განისაზღვრა. როდესაც აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ტყვეების გაცვლის შესახებ შეთანხმება შედგა. ბაქომ 15 ტყვე ერევანს გადასცა. ერევანმა კი თავის მხრივ მთიანი ყარაბაღის ირგვლივ დანაღმული ტერიტორიების რუკები.
გაცვლა შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლის თბილისში სტუმრობის შემდეგ განხორციელდა. Америкас мартла сурс кавказის შენარჩუნება და საქართველოს სახეთ და საქართველოს მიუხედავად ყველა ჩვენი კრიტიკულ დამოკიდებულებისა მაინც ჯერ კიდე ამერიკაში და ევროპაში ცნება ყველაზე სანდო დემოკრატიულ სახელმწიფო. Карабаги сомши арчаревит რუსეთმა მრავალ ვექტორული საგარეო პოლიტიკის მომხრე. Სამხრეთის მოსახლეობის უმრავლესობის მხარდაჭერით და რაც რუსული პროპაგანდისტვის სატელიტ სახელმწიფოებში მნიშვნელოვანი წითელი ხაზია. Кучи схавердовани революции, ხელისუფლებაში მოსული Никол Пашиняни დასაჯა. Ам вендетит Московма ერთი შეხედვით სომხეთზე გავლენა გააძლიერა. Тумца рами иго регионули ძალთა გადანაწილების თვალსაზრისი. Реалурат ик сценари განვითარდა ისე როგორც ეს უნდოდა აზერბაიჯანს და თურქეთს და ეს არის მათი გამარჯვება. Რუსეთი დაყაბულდა ამ თამაშს და მხოლოდ ის сами ту 4000 დამატებითი რუსი ჯარისკაცი ვერ დააბალანსებს იმ ფაქტორს, რასაც წარმოადგენს აი თურქულ-აზერბაიჯანული ალიანსი, მათ შორის სამხედრო სტრატეგიული პარტნიორობა. დღეს სომხეთი ორ ძალიან ან ნაკლებად გავლენიან რუსეთს აირჩევს. ეს არის მიდგომა, რომელსაც სომხეთის რიგარეშე საპარლამენტო არჩევნებზე ორი მთავარი კანდიდატი, წაგებული ომით და ეკონომიკური კრიზისით ფრუსტრირებულ ამორჩეველს თავაზობენ. Никол Пашинянის მეტოქე ყოფილი პრეზიდენტი, რუსეთის ლიდერის გარემოცვასთან დაახლოვებული რობერტ ქოჩარიანია. Русети да Туркети Кавказის რეგიონში ტრადიციული მეტოქეები. 21 საუკუნეში ერთმანეთისთვის მნიშვნელოვანი ეკონომიკური პარტნიორები და ჰიბრიდულ ომებში დაპირისპირებული სახელმწიფოები. Რა ადგილი აქვს კავკასიაში შექმნილ ახალ კონფიგურაციაში საქართველოს და შეძლებს თუ არა თბილისი მოძებნოს ნიშა, რომელიც მის ეროვნულ ინტერესებს დაიცავს. ჩვენ ყველაზე ცოტა ხარ რუსებთან ერთიერთზე დარჩი. Раз რომ მეტი მეგობარი იქნება ამ ჩვენი რეგიონის ტერიტორიაზე და მეტი განსხვავებული ძალა წარმოადგენელი მოთამაში ასე ვთქვა, მე თვითონ კარგია საქართველოსთვის და ჩემს რეგიონისთვისაც. საქართველო არის ამ კონფიგურაციის ცენტრში. Მოდი დაპირდოთ. იქიდან გამომდინარე რომ შეუძლებელია წარმოვიდგინოთ სამხედრო პოლიტიკური ალიანსი კომუნიკაციის გარეშე. Ჩვენ დროს საკომუნიკაციო რგოლი. Თუ თურქეთს შეუძლია რამენაირად აქ რეგიონში რუსული გავლენები შეავიწროოს, თუნდაც რო ეს ასე ვთქვა დაშაქრული იყოს აღმოსავლურად ლამაზი სიტყვებით და გამოყენებული იყოს პუტინ ერდოღანის პირადი ურთიერთობები, ნუ სცადოს. Мне гони ак ჩვენ майнс და майнс სანერვიულ არაფერი გვაქვს მით უმეტეს რომ ვფიქრობ შეერთებული შტატები მზარდად ავლენს ამ რეგიონით ზოგადად პოსაბჭოთა სივრცით და ინტერესების ნიშნებს. არ გააღაზნო რუსეთი მოადუნე მისი ყურადღება, გაუკეთე რაღაც ნარკოტიკი, მოეფერე და აკეთე შენი საქმე. თურქეთი ზუსტად ამ მუშაობს და აკეთებს თავის საქმეს, ჩვენ ამას უნდა მივესალმოთ, კარგად მივიღოთ, გავიაზროთ, ბრმად კი არა, მაგრამ გააზრებულად მივიღოთ ის მხარდაჭერა და ის როლი, რასაც თურქეთი იბრუნებს ასე წლის თავზე საქართველოში, სულ სხვა სტატუსით, ნატოს წევრი სახელმწიფო სტატუსით.